მეათე საუკუნეში კეთილმსახურ ბერძენთა მეფის ლევისა და მისი ძმის ალექსანდრეს დროს შორს უდაბნოში განდეგილად ცხოვრობდა და მოღვაწეობდა ღირსი მამა ვასილი ახალი. მისი მოღვაწეობა დიდხანს არ დარჩა დაფარულად, ღმერთს ენება რომ ეს ღირსი მამა ხალხს ეცნო. ერთხელ მეფის ელჩინი ასირიდან დაბრუნების დროს უდაბნოში შეხვდნენ მას და საეჭო კაცად მიიჩნიეს, შეიპყრეს, სატახტო ქალაქში წამოიყვანეს და სამონს წარუდგინეს. სამონმა მოისურვა შეეტყო მისგან ვინ იყო იგი და რა ეწოდებოდა, მაგრამ წმინდა ვასილმა პასუხი არ გასცა. ამის გამო სამონმა ბრძანა ხარის ზარღვით ეცემათ, მაგრამ ამ სასჯელის მიყენებითაც ვერაფერი შეიტყო მისგან. ცემისაგან სიკვდილის პირას მისული წმიდანი საპყრობილეში ჩასვეს. მეორე დღეს მსახურნი საპყრობილესთან რომ მივიდნენ, გაოცდნენ. საპყრობილე დაკეტილი იყო და წმიდანი სრულიად ტანმრთელი და უვნებელი გარეთ იდგა. ვინ გაგიღო საპყრობილეო? ვკითხეს მათ წმინდა ვასილს, მაგრამ მან არც ამსახურებს გასცა პასუხი. სამონმა ბრძანა ხელახლა ეცემათ. ექვსი ჯოხი გადადგა ამ სასჯელის დროს. წმიდანმა ამჯერადაც უხმოდ გადაიტანა ტკივილი. სიჩუმის მიზეზი ის იყო, რომ მას არ სურდა მთელ მის სიცოცხლეში ნაღვაწი კეთილი საქმე სახალხოდ გაცხადებულიყო. ერთი კვირის შემდეგ ისევ ბრძანა სამონმა მოეყვანათ მასთან წმინდა ვასილი, რომ შეხედა, განრისხებით შესძახა. შენ ხალხისგან საძაგელო, კიდევ დიდხანს გაჭიუდდები და არ მეტყვი ვინახარ. მაგრამ მან დამშვიდებით უპასუხა: საძაგელი იმას უნდა ეწოდოს, რომელიც შენსავით საიდუმლოდ სოდომურ ცოდვას ჩადის. სამონი განრისხდა. ერთ-ერთ სადარაჯოში თავდაღმა ჩამოაკიდებინა წმიდან. სამი დღე და ღამე იყო ამ საშინელ ყოფაში იგი. ძნელი წარმოსადგენია გაოცება სამონისა. როცა იგი სადარაჯოში შევიდა და ნახა წმიდან სრულიად ტანმრთელი, ვერც ახლა მიიღო სამონმა პასუხი. იფიქრა, ეს კაცი ერთი გრძნეულთაგანი უნდა იყოსო და გადაწყვიტა ლომისათვის მიეცა შესაჭმელად. მეორე დღეს დიდ ძალი ხალხი შეიკრიბა. წმინდანი დააყენეს დანიშნულ შუალაგას და გამოუშვეს მშიერი, გამძვინვარებული, უზარმაზარი ლომი. ხეცი მზად იყო სცემოდა წმინდანს, მაგრამ წმინდანი თვითონვე გაეშურა ლომისაკენ. მრისხანემ ხეცი უცებ დაწნარდა და როგორც მორჩილი ცხოველი წმიდანის ფერხთით დაწვა. ამის მნახველ ხალხს თავზარი დაეცა. სამონი ვერც ამ სასწაულმა მოიყვანა გონებაზე და ბრძანა წმიდანის ზღვაში გადაგდება. გადაგდებისთანავე იგი ღვთის განგებით ზღვის ორმა ცხოველმა ნაპირზე გამოიტანა კონსტანტინეპოლის მეშვიდე ზღუდესთან. წმინდა ვასილი ქალაქში დასახლდა. სწრაფად განისმა სახელი მისი. ხალხი მოდიოდა მასთან და ისიც რჩევასა და დარიგებას აძლევდა მათ, თუ საჭირო იყო კურნავდა კიდეც. უფალმა წმინდა ვასილს არამარტო სასწაულთმოქმედებისა, არამედ წინასწარმეტყველების მადლის მიანიჭა. მასთან მივიდა ვინმე კეთილმსახურთაგანი თეოდორა, რომელიც ღრმად პატივს სცემდა წმინდანს და რაც შეეძლო ერთგულად ემსახურებოდა მას. ერთმა ერისკაცთაგანმა სახელად გრიგოლმა, რომელმაც აღწერა ცხოვრება წმიდისა ვასილისა, განსაკუთრებული სიყვარული მოიპოვა მოძღვრის. როცა პირველად მივედი ღირს ვასილისთან, წერს გრიგოლი, თუმცა არასოდეს არ ვენახე, სახელი მიწოდა და რაც მექმნა ჩემ სიცოცხლეში, ავი თუ კარგი, ყოველივე მომითხრო. ერთხელ ნება ვთხოვე წმინდანს ჩემი ადგილის სანახავად თრაკიაში წასვლისა. მოგზაურობის დროს ერთ სასტუმროში შევედი ღამის გასათევად და ვნახე იქ საკმაოდ კარგი სარტყელი, რომელიც სასტუმროს პატრონის ქალისა იყო. დაუწყეს ძებნა სარტყელს, მაგრამ ამაოდ. მე გაჩუმებული ვიყავ და ვფიქრობდი: უმჯობესია გავყედი და ფულს გლახაკებს დაურიგებ, ქამრის დამკარგავნი როგორ ჩანს მდიდარი ხალხია მეთქი. უფალმა დამსაჯა ამ მტაცებლობისათვის. მე დავკარგე იმავე ფასად ღირებული ჩემი საკუთარი ქამარი და ფულის ქისა.
ამ დანაკარგის გამო შეწუხებულმა დავიძინა. ძილში გამომეცხადა წმინდა ვასილი, ხელში გატეხილი ჭურჭელი ეჭირა და მითხრა. ამისთანა უარგისი ჭურჭელიც რომ მოიპაროს ვინმე, უთო დაიჭება ღვთისაგან. ამიტომაც დაკარგე 4ჯერ მეტი. გაფრთხილ, კიდე უარესი არ შეგემთხვეს. ამ სიტყვების წარმოთქმისთანავე წმინდანი უჩინო იქნა. როცა გამომეღვიძა თავი დამძიმებულად ვიგრძე. მომაგონდა წმინდანის სიტყვები და საჩქაროდ გაუდეგ ჩემს ალექსას. შემდეგ ისევ წმინდანთან დავბრუნდი. როდესაც მივედი შევიტყვე, რომ წმინდანის მოსამსახურე თეოდორას მონაზვნობა შეემოსა და გარდაცვლილიყო. იგი იმდენად კეთილის მომქმედი იყო, რომ ვინც იცნობდა ყველას წუხდნენ მის გარდაცვალებას. სხვებზე ნაკლებ არც მე შევწუხებული ვარ, მაგრამ მის დაკარგვას ისე არ განვიცდიდი, როგორც იმას, რომ არ ვიცოდი რისი ღირსი შეიქმნა გარდაცვალების შემდეგ. წმინდა ვასილს ვედრებით მიმართე და ვთხოვე ეამბნა ჩემთვის, თუ რა ხვედრი ეწია თეოდოროს. მას შენ ძლიერ გსურს ამისი შეტყობა. ძლიერ, ძლიერ მსურს მეთქი უპასუხე მე. წმინდანმა მითხრა. შენ დღეს ვენახავ მას, თუ სარწმუნოებით ითხოვ. იმავ ღამეს ვიხილე ძლიერ კეთილი სახის მშვენიერი ჭაბუკი. მოვიდა და მითხრა. აღსდებ, ღირსი მამა ვასილი გიწოდებს, რომ ერთად წახვიდეთ თეოდორას სანახავად. მე საჩქარო წამოვდე, იმ წამსვე გავეშურე წმინდანთან, მაგრამ თავის ბინაზე ვერ ვიხილე. გამოვკითხე იქ მყოფთ და მითხრეს, ღირსი ვასილი თვითონვე წავიდა თეოდორას სანახავადო. ერთმა იქ მყოფთაგანმა მიჩვენა, თუ საიტკენ გაემგზავრა წმინდა ვასილი. დავადეთ ნაჩვენებ გზას. მე მივადე ერთ მაგრად ჩაკიდილ ეზოს კარებს. შევიხედე. გამოჩნდა იქ ერთი ქალი. ვისია ეს ეზო მეთქი, დავეკითხე მას. ეს არის მამა ვასილისა, რომელიც დიდი ხანი არ არის, რაც თავისი სულიერი შვილების სანახავად მოვიდა აქ, მიპასუხა მან. ეს რომ გავიგონე, ძლიერ გამიხარდა და ვთხოვე. გამიღე კარები, რომ შემოვიდე მეც იმისი სულიერი შვილი ვარ მეთქი. მოსამსახურე ქალმა კარები არ გამიღო. მე დაუწყე კარებს მძლავრად ცემა. ესმა ეს თეოდორას. თვითონვე მოვიდა. გამიღო კარები და მითხრა. აი აქ არის ღირსი ვასილი, მისო საყვარელო სულიერო შვილო. გაუხარდა ჩემი მისვლა. გულმოდგინედ ვსთხოვე ღირს თეოდორას. ეამბნა ჩემთვის ყოველივე. მან იმპასუხა. როგორ შემიძლია საყვარელო შვილო გრიგო, რომ მოგითხრო ყოველივე, რაც შიში და ძრწოლა გამოიარე. წარმოიდგინე, რომ შიშველი კაცი ცეცხლის ალში ჩავარდეს და ნელ-ნელა იწყოდეს და იშლებოდეს. აი ამისი მსგავსია მომაკვდავის ტანჯვა. როცა სიკვდილის ჟამი მომიახლოვდა, უეცრა დავინახე მრავალი ბოროტისული ჩემს გვერდით მდგომარენი. შემაშფოთებელ რასმე ლაპარაკობდნენ და მხეცურად მიყურებდნენ. თვალების სისხლით გავსებული და კუპრივით შავი ჰქონდათ. უცებ დავინახე ჭაბუკის სახით კეთილშვენიერი და ნათლის სამოსლით მოსილი ორი ბრწყინვალე ანგელოზი. ანგელოზები მომიახლოდნენ და ჩემი საწოლის მარჯვენა მხარეს დადგნენ. ამ დროს სიკვდილის ჟამიც დადგა და მოვიდა წამი სულისა და ხორცის გაყრისა. სიკვდილმა იმწამსვე წარიტაცა ჩემი სული. ისე უცებ განშორდა სული ხორცს, როგორც ფრინველი აუფრინდება ხოლმე კაცს ხელიდან. ამ დროს ნათელმოსილმა ანგელოზებმა ხელში ამიყვანეს და ზეცისაგან წამიყვანეს. მოვიხედე და უკან დავინახე უძრავად, უსულო და უგრძნობლად მდებარე ჩემი სხეული, ისე როგორც ტანისამოსი გაიხადოს კაცმა, დააგდოს და ზეთყურება დაუწყოს. როცა ანგელოზებს ხელში ვეჭირე, მოვიდნენ ბოროტი სულნი და თქვეს: ჩვენ მრავალი ცოდვანი ვიცით მამისი და მოგვეცით ამისი პასუხი. პასუხად ანგელოზებმა წარუდგინეს ყველა ის კეთილი საქმე, რაც ოდესმე მომიმოქმედებია. მაგალითად, ღარებისათვის პურიმი მიწოდებია, წყურვალისათვის წყალი, სნეული და საპყრობილეში მყოფი მენახა, ეკლესიაში ერთგულად მელო, უცხოსათვის განსასვენებლად სახლში ბინა მიმეცა,
რად გადაგიდებულნი ერთმანეთთან შემერიგებია, უსიამოვნება მოთმინებით გადამეტანა, უცხოთათვის ფეხი დამეპანა, მცირედ მორწმუნე ხალხი სარწმუნოებაში გამემტკიცებინა, ცოდვისაგან ვინმე გადამერჩინა, სხვისი უბედურება და განსაცდელი მწყენოდა, ღვთისათვის მრავალი თაყვანისცემა შემესრულებინა, ანუ ხორცის დასათრგუნველად და სულის დასამორჩილებლად მემარხულნა. ვცდილობდი გუსარგებლო რამ არ დამენახა და უქმი ლაპარაკი, ცილისწამება და სიცრუე არ გამეგონა. ყოველივე ეს ანგელოზებმა ჩემი ცოდვების სამაგიეროდ წარადგინეს და ამი ცოდვები გააუქმეს. ბოროტნი სულ ნიკბილებს აღრჩენდნენ, უნდოდა ჩემი წარდაცება და სასჯელის უსხულში ჩაგდება. ამ დროს სულით გამოჩნდა წმინდა ვასილი და უთხრა ანგელოზებს: უფალნო ჩემო, ამ სულმა მრავალი სამსახური გამიწია, მე ვილოცი მისთვის და უფალმან ეს მოწყალება მიბოძა. ამ დროს მისცა მათ რაღაც ყუთი და უთხრა: ჰაერის მცველებში განვლის დროს ზაკვარსა და ბოროტსულებს ამ ყუთიდან მიეცით პასუხი. ეს ყუთი წარმოადგენდა მოძღრულ დაფარულ საიდუმლოებას, სადაც ინახებოდა აღსარების დროს წარმოთქმულ ცოდვათა აღსახოცელი უფლებანი. ამის გამო საზვერის განვლის დროს ეშმაკნი პირდაყოფილ ნირჩებიან. ბოროტის სულნი ხედვიდნენ ამას და დიდხანს გაჩუმებულნი იყვნენ. ბოლოს უცებ ღრიალი მორთეს: ვაი ჩვენ და რომ ტყუილად ვიშალეთ. სთქვეს ესა და იმ წამსვე გაქრნენ. შემდეგ კიდევ გამოცხადა წმინდა ვასილი: თან მოიტანა მრავალი სხვადასხვა კეთილსურნელებიანი ყუთი. ანგელოზები ხსნიდნენ ამ ყუთებს და ყველა სურნელებას მემასხამდნენ. მე აღვივსე სულიერის კეთილი სურნელოვანებით. თან სრულიად შევიცვალე და ნათელი ფერი მომეცა. წმიდანმა უთხრა ანგელოზებს: უფალმო ჩემო, როცა მას ყოველსავე საჭირო შეუსრულებთ, მაშინ შეიყვანით იგი მისთვის წინადვე განმზადებულ სამანეში განსასვენებლად. თქვა ესა და გაგშორდა. ანგელოზებმა ქვეყნიდან მაღლა ამიყვანეს. პირველად ცილის მწამებელთა საზვერე შევხვდით. აქ იყვნენ მრავალი ბოროტის სულნი. ერთი იმათი უფროსთაგანი მოვიდა და დაიწყო ლაპარაკი: რა დროს და ვისთვის, რა სიტყვებით ცილი დამეწამებინა ჩემ სიცოცხლეში? მართალია, ბევრ ყოველსაც ამბობდნენ, მაგრამ მე ის მაკვირვებდა, როგორ ახსოვდა დაწვრილებით ყველაფერი, ის რაც მეც დავიწყებული მქონდა. ყოველივე ეს მტანჯავდა და მქეჯნიდა. ანგელოზნიც თავიანთ მხრივ მოუთხრობდნენ ჩემს კეთილ ნამოქმედარს და წმინდა ვასილის მოცემულ ყუთიდანაც აძლევდნენ პასუხს. ასე განვლეთ ეს განსაცდელი: აღვემართეთ უფრო მაღლისაკენ და შევხვდით მეორე გინების საზვერეს. ამათაც პირველთა მსგავსივე ტანჯვა მომაყენეს. ანგელოზებმა ჩემი ნაკლი წმინდა ვასილის მოცემული ყუთიდან დაფარეს. იმ დროს, როცა აქედან მაღლა ავდიოდით, ერთმა ანგელოზთაგანმა უთხრა მეორეს: ჭეშმარიტად დიდი შემწეობა აქვს ამ სულს წმინდა ვასილის ლოცვით. უამისოდ საზვერეებში გამვლის დროს არა მცირედი და ძნელად დასათმენი ტანჯვა შეხვდებოდა. მივაღწიეთ მესამე მოშურნეობის საზვერეს. ქრისტეს მადლით აქ ბოროტსულთ არაფერი სათქმელი ჰქონდა ჩემს წინააღმდეგ. ავედით მეოთხე სიცრუის საზვერეში. საზიზღარი და საძაგელი სანახავი იყვნენ იქ მყოფნი ბოროტის სულნი, რომ დაგვინახეს მოგვეგებნენ და დაიწყეს ჩემზე ცილისწამებით ლაპარაკი. უჩვენებდნენ დროსა და ადგილს, სად, რა დროს, ვინმეზე თუ რა სიცრუე მელაპარაკნა. ანგელოზებმა თავიანთის მხრივ მფარველობა გამიწიეს და ამგვარად იმათგანაც უჭირველად განვლეთ. იქიდან ავედით მეხუთე მრისხანების საზვერეში. იქაც ერთი უფროსი ბოროტაგანი იყო და იჯდა ტახტზე მძვინვარებითა და ამპარტავნებით აღსავს. მან რისხვით უბრძანა თავის მსახურებს ჩემი ტანჯვა და წვალებ. სამაგიერო პასუხი ანგელოზებმა გასცეს და უფრო მაღლისაკენ გავემართეთ. ავედით მეექვსე ამპარტავნების საზვერეში. ეს საზვერე სრულიად თავისუფლად განვლეთ, რადგან ამ ცოდვაში უდანაშაულო აღმოჩნდი. ავედით მეშვიდე უქმი მეტყველებისა და ბილც სიტყვაობის საზვერეში. გამოჩნდნენ ტანჯველები და პასუხი მომთხოვეს იმისათვის, ვიზედაც ცუდი რამ მელაპარაკნა.
მამტყუნებდნენ ურიგოს სიმღერის უმართებლო სიცილისა და დაცინვისათვის. ანგელოზებმა დამიხსნეს ამ ტანჯველებისგანაც. შევედით მერვე ქრთამისა და მლიქნელობის საზვერეში. აქ არაფერი ჰქონდათ ჩემს წინააღმდეგ სათქმელი. ავედით მეცხრე უსამართლობისა და მედიდურობის საზვერეში. მე აქაც უდანაშაულო აღმოჩნდი და მალე გავშორდით აქედა. მივედით მეათე ვერცხლის მოყვარეობის საზვერეში. აქ მრავალი ტანჯვა მომაყენეს ბოროტმა სულებმა, მაგრამ შემდეგ გაგშორდნენ. აღვედით მეთერთმეტე სიმთვრალის საზვერეში. ამ საზვერეს მცველნი ტაცებელი მგლებივით ითქნენ და მზად იყვნენ ყველა მათთან მისული შთაენტყვით. მათ ცხადად წარმოადგინეს, თუ რამდენ გზის უზომოდ სასმელი მიმიღია. ანგელოზებმა წმინდა ვასილის ყუთიდან მისცეს პასუხი. მით გამოისყიდეს ჩემი შეწოდება? ერთმა ანგელოსთაგანმა მითხრა: ხედავ თეოდორე, რა განსაცდელი უნდა გამოიაროს მიცვალებული სულ ამ საზვერეებში განვლის დროს. და თუ კი ვერ შეძლებს გასვლას, საზვერეს მცველნი ბნელის მთავარნი დასტანჯავენ ძლიერად, წაიყვანენ ჯოჯოხეთის ბნელ ადგილას და იქ ამყოფებენ ქრისტეს მოსვლად. მივედით მეთორმეტე გულძვირობის საზვერეში. ბოროტისულნი ავაზაგებებით მოგვარდნენ, ცდიდნენ და უნდოდათ ეპოვათ რაიმე ჩაწერილი თავიანთ სიგელში, მაგრამ წმინდა ვასილის ლოცვით ვერაფერი იპოვეს და ღრიალი მორთეს. ერთ ჩემ წინამძღოლ ანგელოსთაგანს ვკითხე: გევედრები, მითხარ მე, საიდან იციან საზვერეში ჩვენთან შეხვედრილმა ბოროტმა სულებმა ვინ რა ცუდი მოიმოქმედა თავის ცხოვრებაში? ანგელოზმა მიპასუხა: ყოველ ქრისტიანს ნათლისღების დროს ცველი ანგელოზები ევლინება, რომელიც უხილავად იცავს ყოველგვარ ბოროტებისაგან, ასწავლის კეთილს და ინიშნავს ყოველს, რა კეთილ საქმესაც იქმს ადამიანი. მეორეს მხრივ ეშმაკი მთელი სიცოცხლის განმავლობაში დასდევს კაცს და თავის წიგნში წერს ყოველგვარ ცოდვას. ანგელოზი ასე რომ მესაუბრებოდა: უეცრად ავედით მეცამეტე ცდუნების საზვერეში. იქ იყვნენ გველის მსგავსი ბოროტისულნი. ამათი მიზანი ის არის, რომ გარყმას დააცდუნოს ხალხი ჯადოქრობით, მკითხაობით, გრძნეულებით. არც ერთ მათგანს ერთი სიტყვა არ ქონდა სათქმელი ჩემს წინააღმდეგ. ქრისტეს მადლით მალე განვლეთ ეს საზვერეც. შემდეგ ვკითხე ჩემს ძღვანებელ ანგელოზებს: რასაც ამ ცხოვრებაში იქმს კაცი, ყველა ასე უნდა დაისაჯოს სიკვდილის შემდეგ საზვერეში განვლის დროს. თუ შესაძლებელია ამ ცხოვრებაშივე წარიხუწოს ცოდვები? ანგელოზებმა მიპასუხეს: საზვერეს განვლის დროს ყველას არ აყენებენ ასეთ განსაცდელს. ეს შემთხვევა მხოლოდ შენგვარ ცოდვილ ადამიანებს, რადგან სიკვდილის წინ წმინდა გულით აღსარება ვერ თქვი. შენ რომ არ შეგწონოდო და სულიერი მამისათვის დაუფარავად გეთქვა ყველა ცოდვა, კეთილი სახით გაგესწორები და სულიერი მამისაგან შენდობა მიგეღო, მაშინ დაუბრკოლებლად განივლიდი ყველა საზვერეს. ბოროტისულნი, რომელნიც საზვერეში იმყოფებიან ჩაწერილი ცოდვებით, როცა ხსნიან ჩანაწერს, ვეღარაფერს იპოვიან იქ, რადგან სული წმინდა უჩინოხობს ამ ცოდვებს. ჭეშმარიტად და დიდი აღსარება და ზიარება ადამიანის ცხოვრებისათვის. ზოგიერთნი არ აღიარებენ თავიანთ ცოდვას იმ იმედით, რომ კიდევ მაქვს დრო ცხოვრებისათვის რუმისა და ცოდვათა მოტევებისათვის. ზოგნი ირცხვენენ აღსარებასა და მოძღვართან ცოდვების თქმას. არიან ისეთიც, რომელთაც რცხვენიათ ერთ მოძღვართან ყველა ცოდვის თქმა. ირჩევენ რამდენიმე მოძღვარს, ზოგს ერთ ცოდვას ეუბნებიან, ზოგს მეორეს. ასეთი ხალხი სასტიკად განიცდებიან. ამ საუბარში ავედით მეთოთხმეტე გემოთმოყვარეობის საზვერეში. ამ საზვერის მსახურნი ძაღლებივით შემომეხვივნენ, ყოველივე მომითხრეს, რაც ახალგაზრდობიდან ჩამედინა ჩემი მუცლის მდომისათვის. მაგონებდნენ დილით ულოცავად მარხვაში სახსნილოს, ვახშმობამდე და ვახშმობის დროს გადამეტებულ ჭამას. ანგელოზებმა სამაგიერო კეთილი საქმე წარადგინეს. წმინდა ვასილის კიდობნიდანაც პასუხი გასცეს და უფრო უშორისისაკენ გამემართეთ. ასევე განვლეთ კერპთ მსახურების, სიძვის, ავაზაკობის, პარაობის, რუშობის, უმოწყალობისა და გულფიცხელობის საზვერე. ბოლოს 21 სოდომის ცოდვის საზვერეში რომ მივედით,
იქ საზვერის მთავარი ეშმაკი მეტის მეტ ფიცხლად პირქუშა დამასთან შეწუხებულად მეჩვენა. მისი მსახურნი ფუტკარივით შემომეხვივნენ განსაკითხავად, მაგრამ რომ ვერაფერი მიპოვეს, ისევ გამშორდნენ. ჩვენ გახარებულნი უფრო უშორისისაკენ წავედით და მიუახლოვდით ცისკარებს. შევედით შიგ და ვიხარებდი, რომ მშვიდობით გამოვიარეთ საზვერეთა მწარე განსაცდელნი. ცის შესავალი კარები ისეთი იყო, როგორც ბროლი. შენობები ვარსკვლავები ვიწრწინავდნენ. აქ მდგომარე ნათლით მოსილმა ჭაბუკებმა სიხარულით მიგვიღეს, რადგან თავად იხილეს ჰაერის საზვერეთა მწარე განსაცდელთაგან ჩემი გადარჩენა. ეხლა კი ვხარობდი და ვიშვებდი ცხონებისათვის. დედამიწის ზედა კერძო მყოფი წყალი წინ გზას გვიცლიდა და უკან ისევ ერთდებოდა. ცოტა რომ გავიარეთ, დავინახეთ ენით გამოუთქმელი და განუმარტებელი სიმაღლე. ზედ იყო ტახტი უფლისა, ფრიად სპეტაკი, მის წინ მდგომარეთა განმანათლებელი. მის გარშემო იდგნენ ფრიად მშვენიერნი და ბრწყინვალე სამოსლით მოსილნი ჭაბუკნი. რაღა უნდა გითხრა შვილო გრიგო ყოველივე ამის შესახებ? იქ ისეთი რამ არის, რომ შეუძლებელია გაგება, ახსნა და განმარტება. გონება სუსტდება მისი მიუხვედრელობით და ხსოვნა იკარგება. ჩემმა ანგელოზებმა მიმიყვანეს უფლის ტახტთან. მე თაყვანივეც უხილავ ღმერთს, შემდეგ მომესმა ხმა: გახდებ და აჩვენებ მართალთა და ცოდვილთა სულნი, წმიდათა საყოფელნი სამოთხეში და ქვესკნელი ჯოჯოხეთისანი. შემდეგ განუსვენეთ იქ, სადაც ჩემი სათნო ვასილი გიჩვენებთ. ჩვენ გავემართეთ უცნობი გზით და მივედით საყოფელში. ყოველივე სავსე იყო იქ სრული სულიერი სიხარულით. შემდეგ წამიყვანეს იმ ქვესკნელში, სადაც უფალმან პრობილ და კრულხო სატანა, და იქვე ვიხილე საშინელი სატანჯოლები ცოდვილთათვის განმზადებული. როცა ყოველივე ეს მოულეთ, ერთმა ჩემთან ყოფმა ანგელოზმა მითხრა: იცი თეოდორა, თუ რა ჩვეულება აქვთ სოფელში. ცოცხლად დარჩენილნი 40 დღის შემდეგ გარდაცვალების ხსენებას ასრულებენ და აი იქ დღეს შენ წმინდა ვასილი გიხსენიებს. ამგვარად ეხლა ჩემი სულის ხორცისაგან გაყრის 40 დღის შემდეგ ამ ღირსი მამის ვასილისათვის გამზადებულ ადგილას ვიმყოფები. წამომყევ მე, შევიდე ჩემს განსასვენებელში და დაათვალიერ. მე გავყევი და ერთად შევედი ბრწყინვალედ მორთულ სასახლეში. იქ იყო დიდი სატრაპეზო მაგიდა. ზედ იდგა გასაოცარი და ფრიად ძვირფასი ოქროს ჭურჭელი. ამ ჭურჭელში იყო სხვადასხვა ფერის კეთილსურნელოვნების მომფენი მწვანილები. იქვე იყო წმინდა ვასილიც. იგი იჯდა საუცხოო ტახტზე. იქვე, ტრაპეზის ახლოს იდგა ხალხი, მზის მსგავსი სხივით გარემოცულნი. ხოლო სახე ჰქონდათ კაცისა. თეოდორა მივიდა წმინდა ვასილთან და შეევედრა ჩემთვის. წმინდანმა შემომხედა და სიხარულით მიმიხმო. მე მიუახლოვდი და ჩვეულებისამებრ თაყვანივეცი. მან წყნარად მითხრა: ღმერთმა შეგიწყალოს და შეგინდო შვილო. აი ეს არის თეოდორა. ასე ძლიერ რომ გსურდა მისი ნახვა. ეხლა ხედავ, გარდაცვალების შემდეგ რისი ღირსი შეიქმნა იგი. წმინდა ვასილმა უთხრა თეოდორას: გახდევ და აჩვენე მაგას ჩემი ბაღი. თეოდორა მიმიყვანა ერთ კედელთან, რომელსაც ოქროს კარები ჰქონდა. გააღო იგი და ბაღში შემიყვანა. იქ ნახე გასაოცარი და შვენიერი ბუნება. უნებურად პირჯვარი გადავისახე და მინდოდა შემეტყო ხორცში მყოფი ვიყავი თუ არა. გრძნობა და განზრახვა წმინდა მქონდა და ყველა ამ სანახაობისათვის სული ჩემი ხარობდა. დავბრუნდი უკანვე სასახლეში, მაგრამ აღარავინ დამიხვდა ტრაპესთან. თაყვანივეცი თეოდოროს და სახლში დავბრუნდი. ამ დროს უცებ გამომეღვიძა და ვფიქრობდი სად ვიყავ და რა იყო ის, რაც ვნახე და გავიკონე. ავდექი საწოლიდან და წავედი წმინდა ვასილთან. მინდოდა შემეტყო მისგან ღვთისგან იყო ეს ხილვა თუ ეშმაკისგან. რომ მივედი ჩვეულებრივად თაყვანივეცი, მან მაკურთხა, ახლოს დაჯდომა მიბრძანა და მკითხა: იცი შვილო, სად იყავ ამ ღამეს? მე როგორც არაფრის მცოდნე მისე უპასუხე: არსად არ ყოფილვარ მამაო, ჩემ საწოლზევე მეძინა მეთქი. წმინდანმა მითხრა:
მართალია ხურცი ჩვენსაც ოვში განისვენებდი, მაგრამ სულით კი სხვაგან იყავ და ყველა ვიცი რა ჩვენებაც ნახე ამღამეს და ყოველივე მომითხრო. ერთ ღამეს ჩემს სენაკში ვიჯექი, ვიგონებდი ჩემს ცოდვებს და ვწუხდი. ამ დროს უნებურად გამიჩნდა ფიქრი, რომელმაც ძლიერ შემიპყრო, რამდენად დიდია ღვთის მოშიშ ებრაელთა სარწმუნოება მეთქი. ამ ფიქრის დასამტკიცებლად მოვიგონე ყოველივე ის, რაც მოხსენიებულია და წაკითხული მქონდა ძველ აღთქმაში, და უნებურად უთხარ ჩემს თავს: ჭეშმარიტად ებრაელნი ბედნიერნი და ღვთისათნო ხალხნი არიან მეთქი. მაგრამ ესეც არ ვიკმარი, მე კიდევ გადავიკითხე იმათის ჯულის წიგნები და დიდხანს სამართლიანად მიმაჩნდა ჩემი ფიქრი, ხოლო ბოლოს მოვედი გონებაზე და ვთქვი: ჰეი ბოროტუ და უსარგებლო ფიქრო, მე მყავს ღვთივ განათლებული და ამისთანა საქმის კარგად მცოდნე სულიერი მამა. წავა, ვეტყვი და ამიხსნის ყველაფერს. ავდექი და იმ წამსვე წავედი წმინდა ვასილთან. იგი თავის სენაკში ჩუმად ლოცულობდა. შევედი მასთან და ჩვეულებრივად თაყვანი მეცი. მან მაკურთხა, ილოცა ჩემთვის და თან დიდის რისხვით მითხრა: აჰა, მოვიდა ჩემთან კაცი იუდეველთა შესახებ მბრძნობელი, რომელსაც წაუკითხავს ძველი აღთქმა და თავისთვის ამბობს. ღრმად და გულწრფელად სწამ წყეულ და ჭეშმარიტად დაბნელებულ ებრაელებსო. აჰა, კაცი, რომელმაც თავის ცოდვების მოტევებისათვის წუხილსა და ტირილს თავი დაანება და ამის მაგიერ თავის თავზე უბნება, როგორ გულწრფელად და უცდომელად სწამთ იუდეველებს ღმერთიო. ჭეშმარიტად ეშმაკმა ჩაგაგუნა ეს ფიქრი: მითხა, რისთვის გონია, რომ იუდეველებს გულწრფელად სწამთ ღმერთი? რას ნიშნავს სახარებაში თქმული უფლის სიტყვები: ვინც მე არა მიცის, მან მამაცა არა იცის? თუ მათ კრებულთა შორის მასწავლებელი თვალით იხილეს, ბნელსა შინა სასწაულთ მოქმედი მათთან ყოფი და მოსაუბრე, ჯეროვანად ვერ იცნეს იგი, როგორღა შესაძლებელია გულწრფელად სწამდეთ მამა მისი, რომელიც თვალით არასოდეს უხილავთ? კიდევ სხვაგან თქმული უფლის სიტყვები: აჰა, ესე რა, დაეტეოს თქვენგან სახლი თქვენი ოხრად. ხომხე და უფალმა განიშურა იგინი და ქვეყნის ყველა კიდის კიდემდე განაბნია და იმათი სახელი საძულველყო ყოველ ერთა შორის. ისინი ასრულებენ წინა დაცვეთას და სხვა წესებს რჯულისას, მაგრამ ამას მხოლოდ გარეგნულად, ხოლო რჯულის შინაგანი მხარის ასრულებისათვის კი არ ზრუნავ. ამიტომ ღმერთიც არ მიხედავს მათ არასოდეს, როცა ისინი შაბათობით თავიანთ საკრებულოში იკრიბებიან. მაშინ მათთან არს არა უფალი, არამედ სატანა, რომელსაც უხარეს თუ ვითარ უარყვეს ზეღვთისა და სისხლი მისი წყევითა მოიღეს თავთა თვისთა და შვილთა თვისთა ზედა. სთქვა ეს ღირსმა ვასილიმ და გაჩუმდა: მე მივმართე და ვუთხარ, გმადლო წმინდაო მამაო, დიდად, დიდად მასარგებლე შენის დარიგებით, მაგრამ კიდევ კადნიერდები და გთხოვ, ილოცე ჩემთვის და სთხოვე უფალს, მაჩვენოს რაიმე ნიშანი ამ ჩემი მცირე სარწმუნოების გასამტკიცებლად. წმინდანმა მიპასუხა: ეგ შენი სათხოვარი ერთობ დიდია შვილო, მაგრამ ვიცი, რომ უფალს არავისი წარწმე და არ ზურს, არამედ ყველა სიხსნა და ჭეშმარიტების გზაზე დაყენება უნდა. იგი ყოველსავე აღასრულებს, რაც შენთვის სასარგებლო იქნება და რასაც სარწმუნოებით ასთხოვ. ამ სიტყვების შემდეგ წმინდანმა სახლში გამისტუმრა. იმავე ღამეს ძილის დროს ასეთი ჩვენება ვიხილე: მე ვიყავ ერთ ნათელსა და ყოველნაირი ყვავილებით გამშვენებულ მინდორში. წყნარი და გრილი ნია ვიქროდა. ნიავზე დერთო რაღაც კეთილსურნელოვანების მიმომფენელი კვამლი. უეცრად ჩემთან მოვიდა ვიღაც ბრწყინვალე, მშვენიერი და თეთრად მოსილი კაცი კვერთხით ხელში. მომიახლოვდა და მითხრა: ღმერთი გისრულებს შენ სურვილს, გამომყევ და გიჩვენე ყველა ხალხის სარწმუნოებას და იმას, თუ მათგან რომელს რა ძალა აქვს ღვთის წინაშე. შემდეგ წამიყვანა აღმოსავლეთისაკენ. უეცრად გამოჩნდა ღრუბელი. აგვიღო და აგვიყვანა მაღლა განუზომელ ცის სივრცეში. ღრუბელი შემოგვეცალა და გავჩნდით ერთ უცნობ ნათლოვანსა და მშვენიერ მინდორში. მიწა ამ მინდრისა
ყინულივით ანუ შუშასავით წმინდა და გამჭვირვალე იყო. იქედანვე ჩანდა ყველა კიდე ქვეყნისა. იქვე ცეცხლისფერ ჭაბუკთა გუნდი ტკბილად და კეთილხმოვნად გალობდა. შემდეგ დავინახე საოცრად მშვენიერი ფრთოსანი ჭაბუკნი, რომელიც ფრთების საშუალებით მოძრაობდნენ. უეცრად გავჩნდი ერთ საშინელ, მაღალ მთასთან და დიდი გაჭირვებით დავიწყეთ ასვლა. ამ დროს ნათელმოსილმა ჭაბუკმა აღმოსავლეთისაკენ მიმახედა, რომ მივიხედე დავინახე უზომოდ დიდი, საშინელი და ოქროსავით ბრწყინვალე მინდორი. გული გამოუთქმელი სიხარულით აღმევსო. შემდეგ დავინახე რომელიღაც საკვირველი და დიდი ქალაქი. მისმა სანახაობამ გამაოცა და რამდენიმე საათი გაუგნებული ვიდექი. მე ვკითხე ჩემს მძღვანებელს, რა ქალაქია ეს? რომ მისი ნახვით გონება მიბნელდება, მან მიპასუხა: ეს არის სიმაღლე იერუსალიმისა, ანუ ხელით უქმნელი სიონი. ეს ისე დიდებულია, როგორც სიმრბალე ცისა, სიგრძითა და სიგანით. ეს ისეთი ლამაზი, შვენიერი ქალაქია, რომ ვერც კაცის, ვერც ანგელოზის გონება ვერ მისწვდება. სიმაღლე კედლისა გონებს 300 წრთაზე ნაკლები არ არის. კარები აქვს 12. ეს ქალაქი არის დიდი მეფის, რომლისათვისაც საკვირველად იწინასწარმეტყველა დავითმა. იგი შექმნა უფალმან ჩვენმან იესო ქრისტემ ქვეყანაზე თავის ცხოვრების დასრულებისა და საკვირველის სიკვდილის შემდეგ. ამ ლაპარაკის დროს უეცრად შუა ქალაქში მთის მსგავსი მაღალი ბორცვი გამოჩნდა. ბორცვის წვერი გახურებულ რკინასავით ელვარებდა და ზედ ბრწყინავდა ერგლი მანათობელი საკვირველი ჯვარი. ჯვარზე იყო თოვლივი თეთრი მტრედი, აუწერელი ნათლით ბრწყინვალე. ამ დროს მიუწვდომელი სიმაღლიდან ამ ქალაქში ჩამოვიდნენ ელვისფრად გაბრწყინებული ჭაბუკნი და იწყეს მისი გაწყობა. მას შემდეგ ჩამოეშვა ცეცხლის სვეტი, რომელიც ქალაქში შეუჩერებლად დედამიწაზე დაეშვა. იგი განეფინა ქვეყნის ოთხივე მხარეს და მთელი სოფელი გარემოიცვა. შემდეგ კიდევ ჩამოეშვა ჭაბუკი, ხელთეპყრა ცეცხლის გრაგნილი, უფლის ეპისტოლენი, სატანასთან წარგზავნილი, რომელშიაც ეწერა: დასრულებულ არს მეფობა შენ, რამე თუ განვლოად სამმან წელმა, რომელიც მოცემული იყო შენ და მეფობად ყოველსა ქვეყანასა ზედა. დადგა სატანის წინაშე ჭაბუკი და წაუკითხა ეს ეპისტოლე. შემდეგ რისხვით გაიყვანა სამეფო კარიდან, დაუდო თავი პირსაზე და ქვეყანისასა, რომ ამოენთხია მთელი შხამი ბოროტებისა. მიღილე ზეციურ მხედრობათა ძალნი. ამ დროს გაისმა გოდება ტანჯვისა, ტირილი და საშინელი სულთქმა მრავალთა. ეს ცხენოსანი მხედარნის დევდნენ და ხოცავდნენ ანტიქრისტეს სწავლით შეცდომილებს. შემდეგ დავინახე, თუ როგორ გადმოვიდნენ კეთილმშვენიერი მხედართა გუნდები და დასცეს საყვირს. მთელი ქვეყანა ზღვასავით შეიძრა და ატოკდა. ამ დროს მიწაში მდებარე ძვლების სხეულით შეიმოსნენ გაუცოცხლებლად. შემდეგ მეორედ დასცეს საყვირს. იმ წამსვე კუბოები გაიხსნა და გამოჩნდნენ ქვეყნის დასაბამიდან ყველა გარდაცვალებულნი. ამ დროს გადმოეშვნენ ზღვის ქვიშასავით აურაცხელი ჭაბუკნი, გაემართნენ მკვდრეთით აღდგომილ ხალხისაკენ, რომ ყოველ კაც და სულნი მიექცია თავიანთ სხეულთან შესაერთებლად. შემდეგ მესამედ გაისმა ხმა საყვირისა, რისგანაც შეძრწუნებულ იქნა ცადა ქვეყანა და გაცოცხლდა ყველა მიცვალებული. ყოველი მათგანი აღნიშნული იყვნენ იმ კეთილმოქმედებითა, რომლითაც იდიდებოდნენ ქვეყანაზე. და მაშინ ზღვამ, დინარემ, ტყემ უკანვე მისცეს ყოველნი დაღუპულნი. ტანით ყოველნი თანასწორნი იყვნენ. ქმარი თავის ცოლთან იდგა და თითოეული ტომი და შთამომავლობა ერთად იყვნენ შეერთებულნი. მე მიკვირდა, რომ ზოგიერთ მათგან სახე ვარსკვლავივით გაბრწყინებული ჰქონდა და ზოგს უფრო ნაკლებად. ზოგიერთის სახე მთვარესავით ანათებდა, ზოგის დღის სინათლისავით. ზოგიერთის სახე ნაპერწკლებიან გახურებულ რკინასავით ელვარებდა და ზოგისა მზესავით. ერთ თოვლივით სპეტაკი სახე ჰქონდა, მეორეს მსგავსი ზღვის ტალღისა, ზოგს თეთრი და ზოგს ყავილისფერი. თითოეულ მათგანს წიგნი ეჭირა და შუბლზე წარწერა ჰქონდა. ერთს ეწერა: წინასწარმეტყველი უფლისა, მეორეს: ქადაგებელი ღვთისა, ზოგს: მოციქული ქრისტესი,
ზოგსა მოწამე უფლისა, შვიდი უფლისათვის, მოწყალე და კეთილი, წმიდა გულითა, შვიდობის მყოფელი, დევნილი სიმართლისათვის, კეთილის მოქადაგე და სხვა მრავალი. აგრეთვე ბიწერებანიც ჰქონდათ წარწერილი ბოროტის მომკმედთა, ზოგს კეფაზე და ზოგს თავის მაღლ ჰაერში. უახსარებოდ გარდაცვლილნი საზიზღრად გამოიყურებოდნენ. ზოგს მიწასავით ფერფლით შერეული სახე ჰქონდა. ზოგნი თავიდან ბოლომდე დამპალი იყო და პირზე მატლები ეხვეოდა. ზოგს სატანასავით შავი სახე ჰქონდა. ზოგი აყრულებული ტალახით იყო დაფარული. ყველანი ერთი მეორეს შეხურებდნენ და ერთმანეთს ეუბნებოდნენ. ვაი ჩვენა! მრავალნი იდგნენ და ამბობდნენ: ვინ არის ღმერთი და ვინ არის იესო ქრისტე? ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ყავს მრავალი ღმერთები, რომელთაც ვემსახურებოდით და ახლა პატივი უნდა გცით. გამოჩნდნენ ანგელოზნი. ტახტზე ჯვარი დადგეს, ყველა მკვდრეთით აღდგომილთა თვალსაჩინოდ. ხალხი ჯვრის სიმშვენიერით გაოცებული იყო. იწყეს გამოჩენა საშინელ და აურაცხელ ზეციურძალთა საჯულის ტახტის წინაშე. შემდეგ უეცრად იელმა, მოისმა მაღლიდან საშინელი ხმა და ქვეყანა შეიძრა. რომელთაც ნათლოვანი სახე ჰქონდათ, არათუ შეშინდნენ, კიდე უფრო მეტად გამხიარულდნენ, წყნარად და მშვიდად მიუახლოვდნენ მსაჯულის ტახტს. ამავე დროს უეცრად გამოჩნდა ნათლოვანი ღრუბელი ელვითა და გარემოიცვა საღმრთო ჯვარი. ჯვრის გარშემო ჩამოეშვა საკვირველზედ უსაკვირველესად შემკული გვირგვინი. ებრაელებმა და თათრებმა რომ დაინახეს, შეძრწუნდნენ. ამ დროს იელმა, მოისმა ხმაური და გრგვინვა. გამოჩნდნენ ანგელოზნი და მთავარანგელოზნი, მთელი ჰაერი გაივსო მათით. ღვთის ტახტი დედამიწიდან ჰაერში 40 წრთით მაღლა იდგა. ანგელოზნიც ჰაერში დაქროდნენ. მათ შემდეგ გამოჩნდა ცეცხლის ბორბალი. მის გარშემო დადიოდნენ 6-ფრთოვანი და მრავალთვალოვანი ქერუბიმნი მეტყველნი. წმინდაო, წმინდაო, წმინდაო უფალო საბაოთ, სავსე არიან ცანი და ქვეყანა დიდებითა შენდ. ანგელოზებმა ხმახვეს, გვაკურთხენ მამაო ყოვლისამპყრობელო, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. დასასრულ გამოჩნდა ღრუბლებში თოვლივით სპეტაკი: უფალი ჩვენი, იესო ქრისტე. უფალი ღრუბლიდან გადმოვიდა და დაბრძანდა ტახტზე დიდებითა თვისითა. სადა ქვეყანა, როგორც ქარისაგან ფოთოლი, ისე ირხეოდა. უფალმა ცისკენ მიიხედა, სამიწყო შორს მიწევა. მიიხედა ქვეყნისაკენ და იმანაც შორს გაწევა იწყო და მიიმა. დედამიწაზე მდგომარენი ჰაერში გამოჩნდა. უფალმა ახედა ცის სიმაღლეს და ცა განახლდა. სამყაროზე წინანდელ მნათობთა, მზის, თვარისა და ვარსკვლავთა მაგიერ გამოჩნდა ახალი, დაუვალი მნათობი: ქრისტე ღმერთი ჩვენი. უფალმა მიიხედა განუზომელი სიღრმისაკენ. ისევ გამოჩნდა დედამიწა, მაგრამ ისეთი კი არა, როგორც წინათ იყო, არამედ ბრწყინვალე, ვითარცა ნათელი. ამის შემდეგ უფალმა მიიხედა აღმოსავლეთისაკენ. ანგელოზებმა საყვირს დასცეს, მათ ელვის სისწრაფით მოულეს მთელი ქვეყანა და გახვეს ღვთის რჩეულნი ცოდვილთაგან და დაადგინეს რჩეულნი მსაჯულის მარჯვენა მხარეს. ამის შემდეგ ანგელოზებმა მოიყვანეს დანარჩენი ცოდვილნი და დაადგინეს მსაჯულის მარცხენა მხარეს. ისინი ისე აურაცხელნი იყვნენ, როგორც ქვიშანი ქვეყნისანი. უფალმა ისევ მიიხედა მშვენიერი ბაღებით დაფარულ განახლებული ქვეყნისაკენ. ამ დროს დედამიწაზე გადმოედინა ორი მდინარე. ერთი იყო აღსავსე წმინდა და ტკბილი თაფლით, ხოლო მეორე კი რძით. ამ მდინარეებმა მორწყეს მთელი ქვეყნის ბაღები. ამის შემდეგ მოფრინდნენ ციური ფრინველნი, შვენიერნი და სხვადასხვა ფერისანი.
აგებსო ბაღები ამ ფრინველებითა და იწყეს საუცხოო ხმით გალობა. შემდეგ უფალმა მიიხედა ცის სიმაღლისაკენ და იქედან გადმოვიდნენ ანგელოზ და ძალნი. თან მოჰქონდათ ღვთის მიერ შექმნილი დიდი ქალაქი იერუსალიმი. მის შუალაგას იყო ედემის სამოთხე, რომლის გარშემო ანგელოზები იდგნენ. ანგელოზებმა დასცეს საყვირსა და ყველა ქმნილება მიწყო დიდება ღვთისა. შემდეგ უფალი აღსდგა თავის ტახტიდან, წარემართა მარჯვენა მხარეს მდგომარეთაკენ და უთხრა მათ წყნარის ხმით: მოვედით კურთხეულმა მამისა ჩემისა და საყვარელმა ჩემმა და შევედით თქვენთვის აღთქმულსა სიხარულსა უფლისა ღვთისა თქვენისას, რამე თუ მშიოდა და მეცით მეჭამად, მწყუროდა და მასუთმე, სნეულიყავ და მომხედეთ მე, საპყრობილესა შინავიყავ და მოხვედით ჩემთან. მარჯვენა მხარეს მდგომარეთაგან ყველაზე პირველად ქალი წავიდა. მისი სახე მზესავით ბრწყინავდა, მიუახლოვდა უფალს და თაყვანისცა. უფალი სიხარულით მიეგება და თავის დაკვრით უთხრა: შევედ წმინდაო დედაო ჩემო, სიხარულსა ძისა შენისას, რამე თუ ყოველივე სამკვდრებელი ესე შენი არს. ყოვლადწმიდა ღვთის მშობლის შემდეგ მარჯვენა მხარეს მდგომარეთაგან გამოირჩნენ იოანე ნათლისმცემელი და 12 მამაკაცნი მოციქულნი და მიუახლოვდნენ ქალაქის კარებს. მოციქულების შემდეგ გამოირჩნენ 70 მოწაფენი ქრისტესი. უფალმა უბრძანა მათაც ქალაქში შესვლა. ღვთის ბრძანებით მარჯვენა მხრიდან გამოცალკევდა დიდძალი ხალხი, მზესავით ბრწყინვალეს სახითა და წითელი სამოსლით მოსილნი. ესენი იყვნენ წმინდა მოწამენი. უფალმა მიიღო ისინი, იხარებდა და უბრძანა მათ შესვლა წმინდა ქალაქში. მათ შემდეგ ქალაქს მიუახლოვდნენ სხვა ბრწყინვალე სახისანი, ცეცხლის სამოსლით მოსილნი. ესენი იყვნენ წმინდა სარწმუნოების აღსარებელნი და ისინიც შევიდნენ ღვთის საუფლოში. შემდეგ ქალაქში შევიდნენ მახარებელნი, მღვდელთმთავარნი, მოკრძალენი და მარხველნი, მონაზონნი, წამებულნი ქალნი, მართალნი. შემდეგ უფალმა მოუწოდა თეთრი სამოსლით მოსილ აბრაამს, ისააკს, იაკობს და 12 და მამათ მთავართა. მათ შემდეგ გამოჩნდნენ წინასწარმეტყველნი. შემდეგ გამოჩნდა ხალხი, რომელთაც სპეტაკი სახე ჰქონდათ და თავი მირონი ცხებული. ეს იყო ხალხი, რომელთაც ტირილითა და მარხვით განულეს თავიანთი ცხოვრება. შემდეგ მოვიდა მოსე. სახე მისი განდიდებული იყო ღვთის დიდებითა. სამოსელი ელვის მსგავსად უბრწყინავდა. მასთანავე იყო ააროვ, ელიაზარი და 12 მამანი, რომელნიც ოდესმე ქრისტესთვის წინასწარმეტყველებდნენ. მათ მოჰყვა დავითი, მეფე და წინასწარმეტყველი, ისრაელის ყველა მეფენი, კერპთა არათაყვანის მცემელნი და ყველა 12 ტომი ისრაელთა, მიმდევარნი მოსეს რჯულისა. შემდეგ უფალმა მოუწოდა ადამს, აბელს, ნოეს და სხვათა პირველთა ღვთის მსახურთა. მათ შემდეგ მოვიდნენ მცირე რიცხვნი, რომელნიც ქრისტეს მოსვლამდე თავიანთი კეთილის საქმით რჯულს აღასრულებდნენ, თუმცა კი რჯული არ იცოდნენ. ამათ შემდეგ მოვიდნენ ქრისტესთვის სულელნი და დამდაბლებულნი, ხალხისაგან დაცინებულნი, ლოცვის დროს მტირალნი, შვიდნი და წყნარნი, მართალნი და მსაჯულნი, რომელნიც არც სასყიდელს იღებდნენ, არც მძლავრისა ეშინოდათ და ყველასათვის სწორად სჯიდნენ. გამოჩნდნენ მოწყალენი, შვიდობის მყოფელნი, სიმართლისათვის დევნილნი, ქალწულნი და სიწმინდით თავის დამცველნი, პატიოსანი და უმციპულო დედაკაცნი. ყველა ეს ხალხი შევიდა წმინდა ქალაქში. შემდეგ ამაღლდა უფლის ჯვარი, მიუახლოვდა წმინდა ქალაქს და შეზდგა იმ კარებთან, სადაც უფალი იმყოფებოდა. მრავალი ცოდვილი იდგა მთელს ქვეყანაზე, რომელიც ადამიდან დაწყებული ქრისტეს მოსვლამდე ზღვის ქვიშასავით გამრავლდა.
ყველა ესენი შეუნანებლად და უახსარებოდ ცოდვაში დახოცილიყვნენ. უფალმა რისხვით მიიხედა დასავლეთისაკენ. ელვისის სწრაფით მოვიდნენ ცეცხლისფერი ანგელოსნი და იწყეს ცოდვილების ცეცხლის ზღვაში შთაყრა. ანგელოზნი მხარისაკენ წარემართნენ, სადაც იყვნენ ის ქრისტიანები, რომელნიც დევნის დროს განუდგნენ უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს. ისინი შთაყრილი იქნენ ცეცხლის ზღვაში. შემდეგ უფალმან განაცალკევა ავაზაკნი და მკვლელნი. მათ სხეულში ეკლის ლურსმნები ჰქონდათ შესმული. პირიდან სიდამპლე გადმოსდიოდათ. ანგელოზებმა წარიტაცეს და ცეცხლის ზღვაში ჩაბარეს. აქვე იყვნენ ისინი, რომელთაც თავი დაირჩვეს ან მახვილით მოიკლეს, რითაც მათ ღმერთი განარისხეს და ეშმაკნი გაახარეს, რის გამოც იგინი ეშმაკთან ერთად მიეცნენ საუკუნო სატანჯოს. ცეცხლში შთაყრილი იქნენ ქურდნი, მატყუარანი, ფიცის გამტეხნი, მრისხანენი, ბოროტნი, გულძვირნი, მოშურნენი, ცილის მწამებელნი, დამცინავნი და მაგინებელნი. შემდეგ გამოცალკებებულ იქნა მრავალი ხალხი, რომელთაც სახე მურით ჰქონდათ გაშავებული, სამოსელი კი სისხლის ნაკადულითა და სიდამპლით, ფეხები დასივებული და დალურჯებული. ეს ცოდვილნი უფრო მეტად იმისათვის ისჯებოდნენ, რომ მრისხანებას ვერ ითმენდნენ და შეურაცმყოფელთ არ შეუნდობდნენ. მოყვას და დანაშაულობის მიტევება დიდად სასარგებლოა საშინელი სამსჯავროს დროს. მართლმსაჯული უფალი მათ სიწყნარით ეჩვენებათ და გაბედულად შეუძლიათ უთხრა: შეგვინდებ ჩვენ, რათა ჩვენს შეუნდეთ. ჩვენ ბოროტსავს რახავთ ჩვენის მტრებისათვის, მაგრამ არ შეგვიძლია ნება მივაყენოთ, რადგან ღმერთი ხელს უშლის ჩვენს ბოროტ განზრახვას და ისევ ჩვენს თავსავე ვაყენებთ ნებას. მარცხენა მხარეს მდგომარეთაგან იყვნენ ისინიც, რომელნიც ტკბილ საჭმელსა და სიმთვრალეს ეტანებიან. ისინი ანგელოზებმა ცეცხლს მისცეს. ამის შემდეგ უფალმა მარცხენა მხარეს მდგომარეთაგან გამოჰყო დიდძალი ხალხი. ესენი იყვნენ მემრუშე. ყველა მათგან სამოსელი ტალახი ჩესრული ჰქონდა. თავზე მატლები უცოცავდათ. თვალთაგან სისხლის ქაფი გადმოსდიოდათ. ფეხებზე წურვლები ეკიდნენ და სისხლს ასწოვდნენ. ნესტოებიდან სინსხლი გადმოსდიოდათ, როგორც მიცვალებულის გვამიდან. ყველანი ატირდნენ და ხმახვეს: შეგვიწყალენ ჩვენ ღმერთო და შეიბრალე შენი ქმნილება, თუმცა ვსწოდეთ, შენ მაინც არ გაგშურებივართ. უფალმან უთხრა მათ: წარვედით ჩემ განწყეულმა, რომ აღარ გიხილო თქვენ. ეს თქვენი ცრემლი და სინანული სიცოცხლეში რომ შემოგეწირათ, შეგეძლო ცოდვისაგან განწმენდილი ყავით, ხოლო სატანჯელში მყოფი თვით სატანაც კი ნანობს. იმ წამსვე ანგელოზებმა წარიტაცეს და ცეცხლის ზღვაში ჩახვარეს. უფალმა კიდევ მარცხენა გუნდისაგან გამოაცალკევა მონაზვნობის ხარისხის მქონენი. სახე დაბნელებული, უზეთო ჰქონდათ, გამქრალი ლამპარი ეპყრათ, ყელზე სიზარმაცე და დაუდევრობა ეტყობოდათ. განრისხებულმა ანგელოზებმა ძალად წარიტაცეს ისინი საუკუნო ცეცხლსა და მძიმე სატანჯელში. ამის შემდეგ უფალმა გამოყო მრავალნი სხვადასხვა მწვალებელნი. ცეცხლოვანმა ანგელოზებმა უეცრად წარიტაცეს ისინი, დაადეს მათ მძიმე ჯაჭვი და ჩახარეს მძიმე სატანჯელში, იქ სადაცაა განცოფებული ეშმაკი და იუდა გამცემელი. შემდგომ უფალმა უბრძანა წარმდგარიყო მძიმე სიბნელით გარემოცული დიდი და აურაცხელი კრებული. ესენი იყვნენ ებრაელნი, რომელთაც ქრისტე ჯვარს აცვეს. პირი დამპალი სისხლით ჰქონდათ დაფარულნი, თვალებზე დიდრონი ბისტები ეკრათ, ყურები ფისი ჩელესილი ჰქონდათ და ვირის ტყავი ჩაცმულნი ერთმანეთს შეხურებდნენ. თავიანთი თავისა თვითონვე უკვირდათ და ჩურჩულით ამბობდნენ: ვაი ჩვენ, ჰოი ბოროტნო და მაცთურნო, რომელთა მიზეზით ჩვენ შევწდით და არ ვირცნობთ იგი. როცა ამას ლაპარაკობდნენ, უფალმა ანგელოზი საყვირით უთხრა მათ: მე არა ვარ უფალი იესო ქრისტე,
ძეხვთისა, რომელმაც მოზდრიგა ცანი, გარდმოვედავი შევქალწულს მარიამისა, კრებულთა თქვენ თავასწავებდი და გეტყუდით, მე და მამა ერთ ვართ და უკეთო მე არ მიწამებთ, მაშინ ერწმუნეთ საქმეთა ჩემთან, თქვენ იხილეთ საქმენი ჩემი, ბრმად თვალი აღიხილებოდით, განრღვეულნი განიკურნებოდნენ, ეშმახთა განვასხამთ, გონებანი დაიბნელით და არაინებეთ სმენა ჩემი. უმეტესავით, ყოვლისა მისთვის, რაიც აკეთილი გიყავით თქვენ, ჯვარს მაცვით და ლახვრითა გვერდი განმიგმირით, იხილეთ ხელნი და გვერდნი ჩემი ეხლაცა დაწყრულებულნი. თქვენ უმჯობესად შერაცხეთ ცოდვასა შინა სიკვდილი. ეს რომ გაიგონეს მათ, იწყეს ტირილი. ზოგნი გულში იცემდნენ, ზოგნი პირზე დაამბობდნენ, მოსე სამძიმოა ჩვენთვის, სადა ხარ ახლაში? თუ ღვთის მოწყალება დაგიმსახურებია, მოვედ და გვიხსენ ჩვენ. უფალმა ხელმეორედ უთხრა მათ, იმისთვის რომ მე არ მიწამეთ, უდანაშაულოებმა იპოვონ მოსე, რომელსაც სამსჯავროში საპასუხოდ იწვევთ. ამ სიტყვებისთანავე გამოცხადდა მოსე დიდის დიდებითა, მათ იცნეს და ხმახვეს. ჰეი მოსე, შენ მოვეც ჩვენს ჯული და ეს მოცემული ჯული შევასრულოთ, ისე როგორც გამცნ, ხოლო ეხლანდელი მსაჯული არა თუ სცანით, ჯვარზეც მივაკარით და მოკალით. გვითხარ ახლა, ვინ არის ეს და რატომ შენს ჯულში არ დაგვიწერე ამის შესახებ? მოსემ უთხრა, ჰოი გაუგებელნო და გულით ულმობელნო, შვილნო ეშმაკისანო, განას ჯულში ასე არ გიწერდით, რომ უფალმა ძმათა თქვენთაგან წინასწარმეტყველი აღგიდგინოს, რომელსაც უნდა უსმინოთ ვითარცა მე, რომელმან არა ისმინოს წინასწარმეტყველი სამის, განიდევნოს შორის მათთაგან. ამის უცხადესად რა უნდა მეთქვა თქვენთვის? მე წინასწარმეტყველი ვუწოდე მას, როგორც ჩემს თავს. ასე რომ იგი განხორციელდა, ღმერთი სრული და კაცი სრული, ამ ორი გუნებით იგი სრულ იქნა, მაგრამ შურმა, ბოროტებამ და ამპარტავნებამ ნება არ მოგცათ, რომ გეწამებიათ იგი, რისთვისაც მოგელით საუკუნო ცეცხლი. უთხრა მოსემ და განეშორა მათ. შემდეგ გამოყო უფალმა მარცხენა მხარეს მდგომარენი, თვალები სხვებზე უფრო დაღრეჭოდათ, ყველა მათგან შუბლზე სატანის წარწერა ჰქონდა. ანგელოზებმა წარიტაცეს იგინი და ღვთის ბრძანებისაები ჩაიყვანეს იმ უფსკულში, სადაც თვით სატანა იმყოფება. იმ წამსვემ მოიწია საშინელი მსჯავრი ღვთისა და სასჯელი, ქვესკნელი დედამიწისა დაიხურა. მომესმა ანგელოზების საკვირველი გალობა. ამ დროს უფალი შევიდა დიდ წმინდა ქალაქში ანგელოზებთან ერთად. ქალაქის კარები მიეხურა. უფალი დაბრძანდა მისი დიდების ტახტზე და უბრძანა ანგელოზებს მოეტანათ ზეციური საუნჯენი. მაშინათვე გამოცხადნენ ყველა წმინდანები და მიიღეს უფლის ხელისაგან კეთილი საქმის სამაგიერო განსაკუთრებული ჯილდოები. პირველად ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი გამოცხადდა. ქრისტე ღმერთმა მის წინაშე გახსნა უკვდავების კეთილი საუნჯენი და დაადგინა იგი დედოფლად ყოვლა ზეციურ ძალთა. ამისთვის მთელმა ზეციურმა ძალებმა სიხარულით უგალობეს მას. შემდეგ უფალმა მოუწოდა თავის მოციქულებს და მისცა მათ სამეუფო სამოსელი და 12 ტახტი წმინდა ოქროსაგან გაკეთებული, ძვირფასი ქვითა და მძივით შემკული. შემდეგ აიღო მზესავით ბრწყინვალე გვირგვინები და დაადგა მათ. მათ შემდეგ უფალმა დააჯილდოვა მისი მოწაფენი. ღვთის ეკლესიის წინ ოქროფენილზე დადიოდნენ ძლიერ მშვენიერი სახის ჭაბუკნი. ისინი იყვნენ მთავარდიაკვნის ხარისხითა და ეკლესიას ამზადებდნენ. ჩოულებრივი მარმარილოს სვეტების მაგიერ ეკლესიას ღრუბელი იმაგრებდა. შეუძლებელი აღწერა ყოველივესი, მხოლოდ იმის სითქმა შეიძლება, რომ ეკლესია სული წმიდით იყო აღსავსე. უფალმა მთავარდიაკვნის სახის ჭაბუკებს უთხრა,
მოუწოდეთ აქა ყოველთარ ჩეულთა ჩემთა. მაშინვე ანგელოზებმა საყვირს დასცეს და იმ წამსვე წმინდანებმა იწყეს ეკლესიაში შესვლა. თითოეული მათგანი დადგა წმინდა ეკლესიაში მათთვის განკუთვნილ ადგილას. ყოველ ადგილს წარწერა ჰქონდა. მაშინვე გამობრწყინდა მათ გულში არაჩვეულებრივი ნათელი. მრავალი მათგანი თავს ვეღარ იკავებდა მეტი სიხარულისაგან და სამადლობელ გალობას გალობდა. უეცრად წამოდგა უფალი საიდუმლო მსახურების შესასრულებლად. როცა წმინდა საიდუმლოს მიღების დრო დადგა, უფალი ეზიარა თავისი სულიერი ცხოვრების მანანისაგან. მაშინ განუცხადა თავის რჩეულთ საშინელი საიდუმლოება თავისი მარადის მყოფობისა. მაშინ ყველა მსწნო დაფარული სიბრძნე ურცხვენელი სწავლისა და ყველა თანამონაწილი ადიდებდა მხოლოდ შობილსა უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს. უფალმა წაიყვანა ყველა წმიდანი საკვირველსა და საოცარ აღმოსავლეთისაკენ მდებარე ღვთისხელი დარგულ ედემის ბაღში, საიდანაც განდევნილ იქნა ადამი. როცა შიგ შევიდნენ, მისი ნახვით ყველანი გაუცებულნი შეიქმნენ, დიდ სიხარულს განიცდიდნენ. ყოველივე ეს აღთქმული რომ უჩვენა უფალმა, ისევ დაბრუნდა იმავე ქალაქში. შემდეგ განიპყრო თავისი ღვთიური ხელმი, აკურთხა ჯვარის სახით ყველა და თქვა: მოვედით მაღალ სამას სამფლობელსა, განმზადებულს არჩეულთა ჩემთვის. იმ წამსვე მთელი დედამიწა და ჰაერი დაიწვა ნათელვით მოელვარე ცეცხლიდან და მთელ ქვეყანაზე გამოჩნდა ეკლესიები, პალატები, დარბაზები, საუცხოო შენობები, ძვირფასი ტახტნი, ბაღები კაცთაგან გონება მიუცდომელი ნაყოფითა. ყოველივეს განუწყო უფალმა წმიდათა თვისთა, თითოეულს თავიანთი კეთილ ნამოქმედარის შესაფერისად, ზოგს დედამიწაზე და ზოგს ჰაერში. ამის შემდეგ მეუფე ქრისტე ღმერთმა საშინლად და მრისხანედ დასცა საყვირს, რომ მის ხმისაგან მთელი ქვეყანა შეიძრა. განიღო აღმოსავლეთისაგან ციური კარნი, დაცული სერაფიმთაგან, უფალი გამობრძანდა თავისი დიდებული დარბაზიდან და მიუახლოვდა გაღებულ ცის კარებს. მას შეყვა რამდენიმე წმიდანი. მე ვკითხე ჩემს მძღვანებელ ანგელოს და მითხრა: ცათა სასუფეველში შევიდნენ. ამის შემდეგ ხელახლა ვიხილე უფალი ზეციური ანგელოზებით და წმიდანებით. ყველანი წინანდელზე უფრო განდიდებულნი და ღმერთს მიმსგავსებულნი იყვნენ. წმინდა ქალაქის კარებთან მდგომარე უფალმა წყნარი და მშვიდი თვალით გადმოგხედა და მასთან მოგვიწოდა: ჩვენ სწრაფად მიუახლოვდით და თაყვანივეცით ყოვლა წმინდა ფეხთა მისთა. უფალმა წყნარად და მშვიდად მითხრა: აჰა გრიგო, ჩემი სათნომყოფელი ვასილის ლოცვით ყოველივე გაჩვენე. შენ ცეცადე სხვებსაც გადასცე, რომ მათაც სარგებელეყო ცული საცხოვნებლად. მე უპასუხე: მეუფე უფალო, როგორ შევძლო ამისი აღსრულება სულით არაწმიდამ, გონებით დაბნელებულმა და გულით შეგინებულმა? უფალმა მითხრა: მე უწყე, შენ ვერ ძალდი ძამისი ყოფა, გარნა მე გარდამოგივლინო მადლი ჩემი. ძენი და მკვიდრნი სასუფევლისანი არიან ისინი, რომელთა სახელები აღწერილია ცხოვრების წიგნში. ისინი სიხარულით და წმიდა გულით მიიღებენ ამას, სიყვარულით წაიკითხავენ, ეცდებიან აღასრულონ დაწერილი, სხვებსაც გაუზიარებენ. ხოლო ისინი, რომელნიც ქვეყანაზე მხოლოდ ქვეყნიურისათვის ზრუნავენ, მათ გულს აფლობენ მხოლოდ ხორციელი გულისთქმანი. ისინი არათუ მიიღებენ, არამედ დასცინებენ და შეურაცხყოფენ. მე მოგეცით თავისუფალი ნება. თქვენვე მოგანდეთ თქვენი ნებით არჩევა იმისი, რასაც ისურვებთ. თუ გსურთ, აღირჩიეთ საუკუნო სუფევნ ცათაში, ან საუკუნო ტანჯვა ჯოჯოხეთსაში. აჰა, მე უფალი იესო ქრისტე, საუკუნო ცხოველ ვარ მამით ჩემო და სული წმიდით ვართ. ამ დროს გამომეღვიძა ამ საკვირველი და მასთან თავზარდამცემი ხილვისაგან: რა უნდა იყოს ეს? რა უნდა იყოს ეს? ვიმეორებდი მე: შიშმა შემიპყრო და დიდხანს გაუცებული ვიყავი,
რამდენიმე დღე სენაკიდანაც აღარ გამოსულარ. ვიგონებდი ყველა ნანახსა და გაგონილს და დაწერას ვესწრაფოდი. ვცდილობდი არ დავფანტულიყავ და არაფერი დამვიწყებოდ. გავიდა რამდენიმე დღე. გულში სიხარული აღმომიბრწყინდა. სახე შემეცვალა. ყოველივე წარმომიდგა გონებაში და მაშინვე დაწვრილებით მომაგონდა ყველაფერი. თავისუფალ დროს წავედი ღირს ვასილთან, რომელმაც წირვის დამთავრების შემდეგ მიბრძანა დამჯდარიყავ. იგი იგონებდა ჩემს მიერ ნანახს. ძნელი წარმოსადგენია ღირსი ვასილის სიხარული, რომ უფალმა მისი ლოცვით ღირს მყო მეორედ მოსვლის ხილვისა. დაწვრილებით მომითხრო ჩემ მიერ ნანახი ჩემ დაუთქმელად და სავსებით დამარწმუნა, რომ ეს ჭეშმარიტად ღვთის გამოცხადება იყო. ღირსი ვასილი ამ დროს მოხუცებული გახლდათ. იგი მიუახლოვდა ცხოვრების დასასრულს. თავისი გარდაცვალების მოახლოება წმინდა მოხუცმა წინასწარ იცოდა და მეც შემატყობინა. საქმე ასე იყო, სწერს გრიგოლი თავის ციკლში. მე ჩვეულებად მქონდა ჩემი სენაკის დაკეტვა მთელი დიდ მარხვის განმავლობაში. მარხვის დაწყებამდე მივედი ღირს ვასილთან. მან მითხრა, ამის მეტად ამ სიცოცხლეში ვეღარ ვნახავთ ერთმანეთს. თან ტიროდა. მამობრივი სიყვარულით მეამბორა და ისე განვშორდით ერთმანეთს. შევედი ჩემ სენაკში და მთელი მარხვა იქ გავატარე. შუა მარხვისას, 25 მარტს, ხარება დღეს, ღირსი მამის წინასწარმეტყველება აღსრულდა. მისი წმინდა სული განეყო სხეულს და წავიდა ნეტართა საყოფელში. წმინდა სხეული ღირსი ვასილისა დავასაფლავეთ მოწამეთა ფლორასა და ლავრას სავანეში. მეუხებითა ღირსისა მამისა ვასილი ახლისა, ღირს ვქოს უფალმან ჩვენმა იესო ქრისტე, დამკვიდრებად სასუფევლისა ზეცათა ისა. ამინ.